მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა თქვენთვის და გაიშლება ტარო რაიდერ ვეითის კლასიკური ტარო, აი ოღონდ აი ასეთი წრიული ტარო. ეს უფრო მეტის მთქმელია, ვიდრე ჩვეულებრივი სტანდარტული ოთხკუთხედი ტარო. რამდენადაც გვიჩვენებს კონკრეტული მოვლენა, კონკრეტული ჩანაფიქრი, რამდენად შორს არის თქვენგან, ან რამდენად ახლოს არის თქვენგან, გესმით, აი რაღაცა ესეთი ისინი. ესე იგი, დღეს ჩვენ გავშლით, თქვენთვის გავშლი ამ წრიულ ტაროს ასეთ თემაზე. როგორი ბედნიერება მოდის თქვენთან, რაზედაც ჯერ წარმოდგენაც არ გაქვთ. ნახოთ. როგორი ბედნიერება ჩანს თქვენთვის, თქვენ რომ არიცით ჯერ ისეთი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავთ თქვენ ახლა, ნახოთ, თქვენს ფიქრებთან ერთად, როგორ ხედავთ? თქვენს ფიქრებთან ერთად, ძალიან დათრგუნული, ძალიან ფიქრიანი ხართ, რომ მეტი რომ არ შეიძლება, ძალიან გულდაწყვეტილი ხართ, რა იქნება, როგორ იქნება, თითქოს ხელი გაქვთ ჩაქნეული მომავალზე, და ეს ძალიან ცუდია სხვათა შორის. ცხოვრება გრძელდება, რაც არ უნდა მოხდეს. ჩვენ ხო ცოცხლები ვართ, ხო? ჩვენზეა დამოკიდებული. წარსული მოხდა, მოხდა. დაუშვათ ვერაფერი ვერ შევცვალეთ, მაგრამ მომავალი ხო ჩვენს ხელშია. ჩვენს ხელშია მომავალი. თქვენი ფიქრები, თქვენი სულიერი მდგომარეობა ჩანს აქ. რაღაცაზე გულის წყვეტა. აბა ვნახოთ, ცოტა ოდნავ გადავხედოთ თქვენ წარსულს. Რა არის ეს? Რა წარსული იყო? Რატომ ხართ ასე დათრგუნული? Რატომ ხართ ასე დათრგუნული და ასე ცევდაში ვნახოთ რატო ხართ? Აბა ვნახოთ. Ნახოთ თქვენი წარსული. ესე, აი ესე ამოვადრიალებ. აი ესე. აი ესე. თქვენი წარსული, კი ბატონო, ჩანს ფიქრიანი, ცოტა არ იყოს გზიდან აცდენილი. გზიდან აცდენილი და ენერგეტიკულმა ქანქარებმა მშვენივრად კარგად მიაღწიეს თავიანთ ჩანაფიქრს თქვენთან მიმართებაში. ანკესზე მშვენივრად კარგად წამოგაგოთ და თავის მიმართულებით გაგაქროლათ. ანუ გაგიშიფროთ ახლა რაც ვთქვი. ენერგეტიკული ქანქარები, რომელსაც ვეძახით ჩვენ დემონებს, წარსულში ჩანს აი ესეთი დემონი. Da, ჩანს დიდი სიყვარული, რომელმაც დაგახვიათ თაობრო და სხვათა შორის დამოკიდებული გახდით თქვენ ამ გრძნობაზე. დამოკიდებული. Როგორც აი ნარკოტიკზე შეიძლება იყოს დამოკიდებული ადამიანი, ან ალკოჰოლზე. აი ესეთი დამოკიდებულება. Ვნახოთ თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. Ვნახოთ თქვენი გრძნობები ამასთან დაკავშირებით. Მოკლედ ძალიან ისეთ გრძნობები გადაგივლიათ თქვენ. ამას შეხედეთ უკუღმა, ამოტრიალებული. ესე კი არ არის, არამედ ესეა. საერთოდ აი თქვენი გონება, თქვენი აზროვნება ყველაფერი ყირაზე დგას. Არასწორი ფიქრები, არასწორი აზრები, არასწორი ნაბიჯები. Არასწორი ნაბიჯები, რომელიც გადაგიდგიათ წარსულში. ფაქტიურად მთლიანად გლობალურად აცდენილი ხართ თქვენი გზიდან. Და გადახვეული გაქვთ. გადახვეული გაქვთ თქვენი გზიდან. სხვა გზით მიდი ხართ. Ეხლაც, ეხლაც. Მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება. ეხლა თქვენ გაჩერებული ხართ, იმიტომ რომ თქვენ გაგაჩერათ აი ამ რაღაცა განსაცდელმა. ამ სევდამ, ამ დარდმა, რაც მოხდა. ეხლა უკვე ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახალი პერიოდი და თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება, უნდა მოახდინოთ. უნდა ჩაუღრმავდეთ აი ამ მოვლენას, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში. Უნდა შეიცნოთ საკუთარი საქციელი, საკუთარი თავი და ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც თქვენ აღმოჩნდით. Წარსულში, უახლოვეს წარსულში, რამაც მოგიტანათ, აი ეს სევდა. ეს სევდა თქვენ, როგორც შედეგი, აი ესე მიიღეთ, აი ამ რაღაცა მოვლენიდან, ამ რაღაცა სცენარიდან, რაც გამოგიგზავნა თქვენ სამყარომ. Აბა ვნახოთ ახლა ჩვენ. Მე მაინტერესებს თქვენი ახლანდელი იმედი. იმედი და რწმენა. როგორ მდგომარეობაშია ვნახოთ.
ნახოთ, არ მინდა რომ უიმედობა იყოს, მე მინდა რომ იმედიანობა იყოს, არც მენა იყოს. ნახოთ, აბა. აბა შევხედოთ. Რა თქმა უნდა. უიმედობა. Უიმედობა სწორედ ამაზე ვამბობ. Ამაზე ვსაუბრობ. ესე კი არ არის, არამედ ესე. თქვენ არაფრის ხალისი არ გაქვთ ახლა. თქვენ გონიათ რომ ცხოვრება ჩამოიშალა, ცხოვრება დამთავრდა და ასე შემდეგ. Ჩემო კარგო. Rato დამთავრდა, როცა თქვენ ხართ ცოცხალი, არსებობთ ხო? Ღმერთმა ჩათვალა ასე საჭიროთ, რომ თქვენ რაღაცა განსაცდელი, რაღაცა გამოცდა მიგეღოთ, რაღაცა გაკვეთილი გაგევლოთ ცხოვრებისეული, თქვენ ეს გაკვეთილი უნდა გამოიყენოთ სათქვენოდ. Თქვენი კეთილდღეობისთვის, რომ თქვენ სულიერად მენტალურად გაიზარდოთ. Სულიერად გაიზარდოთ, გესმით? Იმიტომ რომ ყველა კარგად იყოს ჩვენი ახლობლები და ჩვენი საყვარელი ადამიანები კარგად იყვნენ ყველანი და ღმერთმა ვიცოცხლოს ყველა და მათთან ერთად ჩვენც გავიხაროთ. Მაგრამ დანარჩენი, დანარჩენი არაფერი არ ღირს სანერვიულოდ. არაფერი. მოიწმინდეთ ცრემლები, დაწყნარდით, დამშვიდდით, გაიღიმეთ და განაგრძეთ გზა. Რას ამბობთ? Და ყოველი დილა უნდა გაიღვიძოთ ღიმილით და ღმერთს მადლობა უნდა უთხრათ. Ღმერთო, დიდი მადლობა ამ ახალი ლამაზი დღისთვის. Შეხედეთ ცას, შეხედეთ მცენარეებს, ხეებს. დატკბით ბუნებით, დატკბით იმით, რომ ცოცხალი ხართ. Და თუნდაც დატკბით იმით, რომ გადაიარეთ აი ეს რაღაცა განსაცდელი და თქვენ მაინც ხართ ცოცხალი. დიახაც სხვების ჯიბრზე. Რატომაც არა. Ნახოთ აბა თქვენი ჩანაფიქრი. Არ არსებობს ახლა ადამიანი, რომ ჩანაფიქრი არ ქონდეს მიუხედავად მაგ თქვენი აი რა რაღაცა ფიქრებისა, ხო? რაღაცა ჩანაფიქრი მაინც უნდა ქონდეთ. ასე ყველაფერი არ მთავრდება, ასე არ ხდება. Იმიტომ რომ ერთი კარები თუ დაიხურება, მეორეს გვიხსნის სამყარო. აუცილებლად მეორეს გვიხსნის, შეიძლება მეორე, მესამე გაიხსნას. აი ასე. Შანსებს გვაძლევს, რომ განაგრძე გზა. Იმიტომ რომ თქვენი განსაცდელი, რაც გაიარეთ, უფრო ფართო მასშტაბიანად ხედავთ მერე ყველაფერს. Უფრო ფრთხილი ხართ, უფრო გაფრთხილებული ხართ და ასე შემდეგ. Თქვენი ნაბიჯები იქნება უფრო ჭკვიანური ამის მერე, ვიდრე ადრე იყო. Ნახოთ ახლა თქვენი ჩანაფიქრი და თქვენი მომავალი. თქვენი მდგომარეობა ჩანს აქ. ნახეთ. თქვენი მდგომარეობა ჩანს ახლანდელი. Არის ჩანაფიქრი, კი ბატონო, არის ჩანაფიქრი, რომ თქვენ ფიქრობთ, როდის გაგივლით ეს, როგორ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან და რა იქნება შემდეგ. Და რა იქნება შემდეგ, შეკითხვაც ასეთია. Რა იქნება შემდეგ? Ნახოთ. Რა იქნება შემდეგ? Აი მაგალითად 2022 წლის ბოლოს რა იქნება თქვენს ცხოვრებაში? ზოგადად, მე არ ვაკონკრეტებ ახლა პირადი იქნება ეს, კარიერა იქნება თუ რა იქნება. Ზოგადად 2022 წლის ბოლოს თქვენი განწყობა მაინტერესებს. თქვენი განწყობა. О, ეს უკვე კარგია. ეს უკვე კარგია. თქვენ იწყებთ უკვე ფიქს, უკვე იწყებთ აქტივობას და სხვათა შორის არის აქ მიზნის მიღწევები, მაგრამ უბრალოდ უნდა გადადგათ ფეხი და ყველაფერი წინ არის თქვენს წინ. განაგრძეთ გზა, ნაბიჯები გადადგით. Ну იკავებთ თავს, ну იკავებთ. თქვენ ხართ ცოცხალი ადამიანი, ცოცხალი არსება, სულიერი და თქვენს ხელთ არის მომავალი. გონივრულად იაზროვნეთ და სწორი ნაბიჯები გადადგით. აი ეს აქ დავდოთ და ვნახოთ ახლა თქვენი გადადგმული ნაბიჯი მომავალში. თქვენი გადადგმული ნაბიჯი. ნახეთ აქ რა ჩანს. აი განსაცდელით მიღებული დიდი ცოდნა. Ან შეიძლება, ну, რაღაცა ისწავლოთ, რაღაცა სასწავლო რაღაცა კურსია, ან შეიძლება ეს განსაცდელი ჩანს, რომელზედაც თქვენ რაღაცა ისწავლეთ, ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ესეც იყოს. უკვე ხართ თქვენ გამდიდრებული, აი ამ ცოდნით, ამ სამყაროს მიერ გაკვეთილით. მშვენიერი. Და ვნახოთ, როგორ გამოიყენებთ თქვენ ამ ცოდნას მომავალში, როგორ გამოიყენებთ, რა კარგია. Ама შეხედეთ, მომავლიდან მოდის, აი ესე იყო გადახრილი მარჩნივ. მომავლიდან მოდის სიხარული, დიდი. დიდი სიხარული, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არის ერთ კვირაში, ორ კვირაში. ჩვენ დავსვით ასე შეკითხვა 2022 წლის ბოლოსთვის. თქვენ ხედავთ
Daru Rider Veti, ai ase. Sami tasi, es nișnaus ragațes dațqeba. Ucui nakopi, ragața pirveli nișnebi ro chans. Pirveli nișnebi chans ucui. Ai am ragața bednierebi, șeleba dres da xvalara, magra male șiamchinevt. Es gamodareba, khasiatis gamosoreba, gaiqimebt kidevats da qualaperi. Dro qualapris mkurnalia, qualapris. Vrahot, raz mogitant es bednierba da Nabijebi, romeli, nabijebi, tot ce gant, ai am bednire, bași, rasmogitant. Teta, da, am uvita nahet, marciuniv, eseți gadahri, modis, ai ertrolat, modis, bednire, bada, ai es. Și hedet, mihovi gaciunept, mihom agihsenit, marciuniv, romeli, gadahri, ai es, argani, triuli, daru, ai es, marciuniv, nici n-avsrom, modis, kvenke, diahlov de pat. Giahlov debat ai es, siguaruli, partniori, țalian, țalian cargi, șemtgari pirovneba, ciuiani pirovneba, romelic, tkvenier, tkulik neba, da, tavsga ksnopine, trocurt petinieri kali, ai ise, ise iksnot tavs. Atmalde iska șlaris, kalbatonevicius, mere mama ca se vime ghitriben, șuencvarto. Nu, esari kalbatonevicius, ai amovidak. Șemdek. Nu, principiul e agar țari saciro rogaușalo, agar țari saciro rogaușalo, imdenat, argi, informația. Orietas ozda samțel suburhe, da, smodit. Gada sarevi, gada sarevi, moja zreba e surtiertobat, zalian serios urtiertobat, tkun schoroba și itnobat, didi transformația, da, didi culi lebebi, am bedinire bastan irtat, modis bedinire bastan irtat, ama șehede, da, o jaheba. Finansuri gamarjueba, tuzis monedebi. Șehedet, răzvirfas informația modis tkventvis. Kalbatonebo. Ehla vici mama gatsebsas moundebat eset informația. Moglet ehla es gashla ehebat upro kalbatonebs, imitur akamovida ragats iset informația. Upro kalbatonebs, romlebits arian dges Amet apse, da picrebulepi, da stresul îndgomareobași, rați gadahtat ahluț arsulși. Mi-a dovede hlaiți arsul, imitorot kven, zalien lamazi bedinere ba gelote bat momovalși. Moiți mi de tfalebi, ca i rimet, oveli dila, unda i os rimilit dați rebuli, oveli dila, unda i os pozitivit dați rebuli. Afirmație biți armot kvit, treși ram de germe. Rom samqaros uqvarvar, samqaros runavs chemze, rats xteba chem tskhovrebashi, qvelaperi chem sasiketot xteba. Ra tkma unda, tken sasiketot xteba qvelaperi. Ai isits ki, rats moxta tken tsartsulshi, eses tken sasiketot moxta, rom tken ragatsas mimxdari qavit. Imiton rom gansatsdeli chven qovltvis migvi migvanishnebs chven sust mkhareebze. Da chven unda davupiktet amas, chven unda chavughrmavdet amas, ra susti mkharia aseti rom Miatre verse lamcini, magram, tkven veramcinevdit, ai gansat stelmaki, shegamcinevinat, ai es susti mkhare. Da, miganishnat, la es ari sheni si suste. Amashi zalian susti khar, da daupikhti, ai am sust adgils, ai am sust mkhares, che unda gadzlierde, miganishnat, tkven samqarom asetnairat. Mokle tkventvis gaishala eseti tsriuli daro, Rider Waite-is daro, zalian zalian kargi informatsia, Mugat odat, rogori bedinere ba chans momavlidan, rats tkven aricit. Ai eseti informatsia iqo. Gamoxatet tkveni madlireba am informatsiis sanatsvot, videos kvemot daatskapet, daalaiket, daalaiket, ase votkvat. Ez daalaikeba, ez mozoneba autsilebelia. Tkventvis piradat, rogorc ai am informatsiis miqebis sanatsvot. Rom imușavos am informația. Aros tu isugurți informații scamgebis, cem tu isugurți sa motivațiot rom oveltre ai aset nairat gagișalot. Sruliat usasvitlot. Daro da mogat odot eset informație bi. Dar atkma unda daros arhis tsarmateba ganvitarebis tu isari auzilebeli tkveni qoveli moțoneba videos kvemot. Didi madloba rom miqurebdit. Didi madloba rom mismendit. Didi madloba tkven, vinc gamo, visac gamo tserili gaqt aros arxi da didi madloba tkven, visac
სურვილი გაქვთ რომ ეხლა გამოიწეროთ და ვისაც სურვილი გაუჩნდა რომ ეხლა გამოიწეროთ. დიდი მადლობა თქვენ ყველას. Minda gisurot jamrteloba, bedinereba, kargat qopna da ghtis parviloba konodet. Momoval shekhvetra.